ძირითადად იოსამების ნატოში აქტივია კულების ფაზას წინუძღოდა სერიოზული წუთი თქვენი ყურადღება შევაჩერო ასევე იმ ფაქტზე და იმ პროგრესის სწორედ ამ სწავლების ფარგლებში გვესტუმრა ასევე გუშინ მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ახარებს ის ფაქტი რომ ბატონმა ქალბატონმა კარგი დინამიკა და მე როგორც სრულფასოვანი წევრი ქვეყანა. Of President, Prime Minister, and you, I had the privilege, especially with even from the international community, 2.5 years. Thank you. And NATO is. I will not resolute support. In the very beginning, last time I remember when I demonstrates the close links between NATO and Georgia. მოგესალმებით გულითადად, მივესალმები ნატოს ტრანსფორმაციის სარდლობის მეთაურის მოადგილეს, ჩვენთვის განსაკუთრებული პატივია დღეს ჩვენს ნატოს წევრ ქვეყნებთან ერთად, პარტნიორ ქვეყნებთან ერთად ვიზეიმოთ ის დიდი წარმატება, რასაც ნატო საქართველოს ერთობლივი სწავლება ჰქვია. ხშირად აღინიშნა და მეც გავიმეორებ, რომ განსაკუთრებული ფაქტია ის გარემოება, რომ აღნიშნულ სწავლებას, როგორც მის მომზადების, ასევე აღსრულების ფაზას მთლიანად ახორციელებდა ქართული მხარე, თუმცა ამას წინ უძღოდა სერიოზული მომზადება. მე მახსოვს 2016 წელს ბატონ ადმირალ ნილსონთან თუ როგორ შევთანხმდით ამ სწავლების ჩატარებაზე და მე ძალიან მეამაყება მასთან ერთად, რომ ჩვენ ეს ჩანაფიქრი წარმატებით აღვასრულეთ და მე მინდა განსაკუთრებით გამოვყო მისი როლი ამ საქმეში, ამ წარმატებაში და კიდევ ერთხელ ბატონ ადმირალს დიდი მადლობა უთხრა ჩვენი საერთო წარმატების მიღწევისთვის. ეს კი გვაძლევს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ საფუძველს, რომ მომავალში კიდევ უფრო დინამიური გავხადოთ, ისედაც უპრეცედენტო დინამიკა ნატო საქართველოს შორის არსებული. როდესაც ამ დინამიკაზე ვსაუბრობ, მინდა 2 წუთით თქვენი ყურადღება შევაჩერო ასევე იმ ფაქტზე, რომ წელს სწორედ ამ სწავლების ფარგლებში და იმ პროგრესის აღიარებისთვის, რაც საქართველოს აქვს ნატოში ინტეგრაციის გზაზე, ყავდა ნატოს გენერალური მდივანი სტუმრად, რომელმაც კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ განხორციელებული რეფორმები არის ძალიან შთამბეჭდავი და სამაგალითო ნატოს წევრი ქვეყნებისთვის. სწორედ ამ სწავლების ფარგლებში გვესტუმრა ასევე გუშინ ნატოს სამხედრო კომიტეტი, სადაც ასევე გაცხადდა, რომ ქვეყანა აღწევს დროის უმოკლეს პერიოდში განსაკუთრებულ პროგრესს ნატოში ინტეგრაციის გზაზე და ეს არის პირველ რიგში იმ პოლიტიკის დამსახურება, რომელსაც ჩვენ თავდაცვის ძალების მეთაურთან და თითოეულ ოფიცერთან და სერჟანტებთან ერთად გეგმავთ. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ქართულ თავდაცვის ძალებს, მის მეთაურს და სწორედ დღეს სიმბოლურად მახარებს ის ფაქტი, რომ ქალბატონმა პრეზიდენტმა აღიარა რა ჩვენი წარმატება სიმბოლურად სწორედ ამ სწავლების უშუალო ხელმძღვანელს, ქართველ ოფიცერს, პოლკოვნიკ ჯანჯღავას გამოუცხადა დიდი ნდობა და ის გახდება გენერალი. ასე რომ კიდევ ერთხელ გვაქვს ძალიან კარგი დინამიკა და მე როგორც აღვნიშნე,
ეს დინამიკა გვაძლევს მყარ საფუძველს მომავალში იმისთვის, რომ ჩვენ უფრო დაუახლოვდეთ ნატოს და გავხდეთ მისი სრულფასოვანი წევრი ქვეყანა. Please apologize my Georgian language skills are a little bit limited, but I make progress. Last time when I came to Georgia, I have no clue about your language. So thank you very much, Mr. Secretary, for the flowers you handed over to Allied Command Transformation. But I have to admit, Georgia is in lead, and you did a wonderful preparation of this exercise, and together with your President, Prime Minister, and you, I had the privilege to observe a little bit the exercise. I talked to some people from Georgia, especially, but even from the international community, and it's impressive what happened in this country within the last 2.5 years. Thank you. ქართული სამხედროები ემზადებოდნენ იმისთვის, რომ ეს პროგრამა გაეწერათ. რომ გითხრათ, აი ქართული სამხედროების მონაწილეობის მნიშვნელობაზე ამ სწავლებაში. მადლობა დიდი. So in general, first of all, I would like to mention how close the relationship between Georgia and NATO is. I will not explain all the exercises and operation in which Georgia is participating, but the most important, perhaps, resolute support in which Georgia in between is represented with 800 people. And in the future, Georgia will send even a flag officer. This demonstrates the close links between NATO and Georgia. And of course, I think this exercise is one step forward in the right direction. Closer cooperation, interoperability between NATO and Georgia. And I would like to highlight that what the Deputy Commander said this morning. This exercise is conducted in English language from the very beginning. Last time, I remember when I came to Georgia, we had to use translators. Yeah, today we only translated to give me the perception of the Georgian language, which I can't understand. But in general, I think it's impressive, and I would once again highlight, I can't see any future operation from the NATO perspective without partners. That means partners with military support, but as I said this morning already, the International Red Cross, the United Nations, companies, non-governmental organization, and so on. This includes a 360-degree view of NATO. Bloomberg News. Admiral, Mr. Minister, first of all, NATO-Georgia exercises such this one, and also the one that more visual ones, the strengthened relationship between Georgia and NATO. But what about intelligence relationships? Do NATO and Georgia have any talks about intelligence cooperation, especially gathering information? That's the one question. Another brief question is, exercises like this, are they more aimed at for Georgia's defense strategies, or is it a skill, something they can use anywhere? Thank you. სადაზვერო შესაძლებლობების გაძლიერება, მათ შორის ინფორმაციის გაცვლა არის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ნატოსთან თანამშრომლობის თვალსაზრისით, განსაკუთრებით წელს, როდესაც წლის დასაწყისში ჩვენ გქონდა შესაძლებლობა ჟურნალისტებთან გაგვიზიარებინა ჩვენი პრიორიტეტების შესახებ, აღვნიშნეთ, რომ წელს მივაქცევთ ამ მიმართულებას კიბერუსაფრთხოებასთან ერთად უფრო მეტ მნიშვნელობას. და ამ ყველაფერს ვაკეთებთ შავი ზღვის უსაფრთხოების გამტკიცების თვალსაზრისით და მათ შორის შეხვედრების ფარგლებში, რომელიც შედგა ნატოში ჩვენი ვიზიტის დროს და ასევე გენერალური მდივნის ვიზიტის ფარგლებში, რომელიც საქართველოში შედგა რაღაც 2-3 დღის წინ, ეს თემაც იყო განხილვის თემა
რომ სწორედ რეგიონში უსაფრთხოების გაძლიერებისთვის ჩვენ გვჭირდება ინფორმაციის გაცვლა და ჩვენი მათ შორის სადაზვერვო შესაძლებლობების გაუმჯობესება. მეცაც გეტყვით, ჯერ კიდევ ბრიუსელის სამიტის ფარგლებში გაცხადდა, რომ უსაფრთხო კომუნიკაცია იქნება ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტის დამატებითი მნიშვნელოვანი ინიციატივა და ბატონმა სტოლტენბერგმა საქართველოში ვიზიტის დროს ამის შესახებ ოფიციალურად განაცხადა, რომ არის უკვე მობილიზებული ამისთვის თანხებიც ნატოს მხრიდან, რათა ჩვენ გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები გაცხადებული ინიციატივის პრაქტიკული განხორციელების თვალსაზრისით, ასე რომ ეს პრიორიტეტი კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ პოლიტიკურად და ამის მზაობა დავადასტურო არა მხოლოდ საქართველოს მხრიდან, არამედ განსაკუთრებით ნატოს მხრიდან ჩვენი თანამშრომლობის შემდგომი გამტკიცების ასპექტში. რაც შეეხება უშუალოდ აღნიშნულ სწავლებას, ის არის უნივერსალური და ძირითადად ორიენტირებული იყო კრიზისის მენეჯმენტზე. აქედან გამომდინარე მისი გამოცდილების გაზიარება, ამ სწავლებიდან მიღებული გამოცდილების გაზიარება იქნება მნიშვნელოვანი ყველა ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნისთვის. და ეს სწავლება გვაძლევს სწორედ კრიზისების მენეჯმენტის თვალსაზრისით ჩვენი თავსებადობის ამაღლებას ნატოს სტანდარტებთან მიმართებაში, გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენი კოორდინაცია და კომუნიკაცია იყოს უფრო დახვეწილი და მართვისა და კონტროლის მექანიზმები იყოს უფრო სრულყოფილი. და მე გავიმეორებ ბატონი ადმირალის სიტყვებს, სხვა საპატიო სტუმრების სიტყვებს, რომ სწავლებამ მისმა ჩატარების დონემ და ჩვენი სამხედროების მაღალმა კვალიფიკაციამ კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ საქართველო არის პარტნიორი, რომელიც ღირსია გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა. So, sorry. I think the Secretary of Defense covered most of your question, but I would emphasize, if we like it or not, we are living in an era of big data. So sharing of information, beside intelligence information, is vital for all countries to survive. As we speak, every second, the amount of data is increasing. And from my perspective, perhaps those who are owning data, who are collecting the data, who can work with data, are in favor. Perhaps data, it's a strong statement, perhaps data will become more precious in the future than gold and fuel. So we have to think about how to share information to make us stronger. What is the main takeaway from all terroristic attacks which happened over, let me say, the last 5 years? The information was available. Different organizations, different bodies in all countries had some pieces of the puzzle. And the challenge will be to put the available pieces not only in the national environment, but especially in the international environment together. And that's why we are so much interested, beside the military, to cooperate with other institutions, perhaps for the African continent, which may be in the future an area of interest for NATO. The Red Cross has much more awareness than we in the military. Thank you. From Azerbaijan. Here are some representatives from Azerbaijani media. So my question is related to the participation of Azerbaijani military servicemen in these exercises. My question to both of you, Mr. Minister and Mr. Admiral.
How you evaluate the participation of Azerbaijani servicemen this NATO-Georgia exercise? How they took part in these exercises and your evaluation about their participation, please. Thank you. First of all, the exercise is ongoing, so I can't deliver the final solution. But the biggest value is the participation of your country in this exercise. You are in the neighborhood of Georgia, and I think it's a strong signal that Georgia and Azerbaijan are operating closely together in the military environment. ჩვენთვის მართლაც სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს რეგიონის უსაფრთხოებისთვის, რეგიონის წარმომადგენელი ქვეყნების ჩართულობას საერთო სწავლებებში და ის რომ აზერბაიჯანის მხარე მონაწილეობს ნატო საქართველოს სწავლებაში არის კიდევ ერთხელ კაფიო დადასტურება იმისა რომ ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით ვაკეთებთ ყველაფერს რეგიონში სტაბილურობისა და უსაფრთხოების გამტკიცებისთვის და ვისურვებდით მეტ ჩართულობას, მეტ რეგიონალურ ასპექტს მომავალში ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატო იმისთვის რომ როგორც ნატოს პარტნიორი ქვეყანა საქართველოსთან ერთად რეგიონში საქართველოსთვის სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა აზერბაიჯანიც მონაწილეობდა ნატო საქართველოს ერთობლივ სწავლებაში. დიდი მადლობა ამისთვის. მადლობას მოგახსენებთ ბატონო მინისტრო, ბატონო ადმირალო, თქვენი დათმობილი დროისათვის. მადლობის სიტყვას მე ასევე ჟურნალისტებს მოვახსენებ, განსაკუთრებულად შუქდებოდა ამ დღეების განმავლობაში ჩვენი სწავლება თქვენის მხარდაჭერით, დიდი მადლობა ყველას ამისთვის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა მათ შორის ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში გახლავთ სტრატეგიული კომუნიკაცია. თქვენს გარეშე, რა თქმა უნდა, სტრატეგიული კომუნიკაციის წარმატება წარმოუდგენელი, ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ თქვენც ხართ ამ ინიციატივის თანამონაწილენი და ის რომ ნატოს გენერალური მდივნის წლიურ ანგარიშში, მათ შორის სტრატეგიული კომუნიკაციის მიმართულებით მიღწეულ წარმატებაზე იყო აღნიშნული, მინდა ჩვენთან ერთად თქვენს გაიზიაროთ, იმიტომ რომ ეს ჩვენი საერთო წარმატებაა და დიდი მადლობა თქვენი თანამონაწილეობისთვის ყველას. მადლობთ. I couldn't agree more. We are an open community. You have the freedom to report. The doors are open. You can look at the exercise progress. And I can only repeat what the Secretary of Defense said. Report about the efforts Georgia made throughout the last 2 or 3 years. It's impressive, and we owe Georgia many thanks in supporting NATO. Thank you very much. დიდი მადლობა.